კარგი ამინდია, წავიდეთ ფაბრიკაში? Let's go! აი უნდა დავასხდე ლუდი წვრუტყვა დებილი თამაშები მათ თამაშოთ, არ მინდა. მაშინ კინოში წავიდეთ. მაგარი თქვენ იდეა. შეიძლება ხართ, მაგრამ. რა? რაზე გვითხრა? კიდე რას ტიხო არ ვარ ხა კინოთეატრში კაცებთან ერთად ტოლკავით რა მინდა. კაი რა. ცოტა ჩემთვის ზანხვიჯობა არის თან. დიდი ნახვი რა. მზიურში ალისის ტბაზე ავიდეთ პიკნიკის თემაში. ვაშლის ჯვარზე ძალიან დიდი საცობია ჩემ ხელ. ამისთვის მოსაწონი არაფერი გააჯვეს. კაი დავუშვათ წააგე და გააკეთე 100 აჯიმანია და მე რა მაგით, მე რა? მაშინ მოდი შაურმაზე ვითამაშოთ. TikTok-ი გადაიღოს. ხურდა ამოიღოს დაშლიდან. შენ რო გვიწუნებ რამე იდეა გაქვს? თქვენ გინდოდა ჯოკის თამაში, მე რა შუაშო რატო უნდა მოვექნე? კაი შენ და ჩააბარო და ჩვენ ჩავაბარებ. დებილობა არის. ახლა შენ რო ჭამ მაგარ მიხარია, ყოველ დღე შემოშჭამ ხოლმე და აი პროსტა გასიჯებით. ხახვი და წიწაკით რა. მაგის გარეშეა. ხო გითხარი არ მიყვარს. ძაღლმა ჭამოს ეს რა. ხო, ჩამო ბურთი გავაგოროთ. ვიღაც ჭუჭულიკა ბავშვებთან უნდა მარბენინო? არა, private სტადიონზე მივდივარ. მაშინ დავაი. უ, ჩამო! რას აკეთებ მანდ ეხლა? Actually, I don't know. პირველად კი დამომთხვიეთ აზრებში, მაგრამ მეძინება ძალიან რა, მოდი. ხო იცი, მაინც არ დაიძინებ.